გაიმეორე, გიხვეწები, გაიმეორე რა. რამდენი საათი უნდა ზომების აღებას ნუ გამაგიჟე. ზომის აღებას არაფერი არ უნდა. კაროჩე 80 დავუშვათ თუ მინდა მეტრა იყოს და 2 მეტრა სიგრძეში. იქ შივთავსები რაც არის, იმეს რო გამოთვლა, რამდენი ჭირდება დრო? ერთი საათიც არ ჭირდება ჰამლეტი. არ გამაგიჟოთ! ერთი საათი კი არა, მაგრამ ერთი დღე ჭირდება. რას ამბობ ჰამლეტი? აი ყველა დეტალი, აი რაც არის შეგნებულობა, რაც არის ერთი საათი ჭირდება მაგ დეტალის გამოთვლა? ჰამლეტი, დნმ უნდა გაგიკეთო ჰამლეტი, შენ არა ხარ მეგრელი ჰამლეტი. კაი. ვაჩქი ცოტა. ვაიმე არა ხარ შენ მეგრელი. ყველაფერს სჭირდება სიზუსტე. ყველაფერს სჭირდება არა, მაგას ეხლა რამდენი ხანი უნდა შენი აზრით? უნდა იფიქრო, დავუშვათ ეს ის შედის, გამოდის, შედის, გამოდის. გაწიე, გამოწი, გაწი, გამოწი. იქ რო შეგისწავლ 1 სანტიმეტრი თუ 5 მილიმეტრი. 1 სანტიმეტრი 5 მილიმეტრი. შევა, გამოვა. იქ მერე კიდე უჯრები რო შევიდეს, გამოდის, შევიდეს, გამოვიდეს. მაგას თავისი ზომები ჭირდება. აი სურათზე. Если კაიფობს რა. Если бы она не снимала, я бы кое-что сказал. მიდი, თქვი კარენ გეხოცება. А, что ли? უიმე. გაჩუმდი ახლა შეწყვეტე. შეწყვეტე მეთქი, იმიტომ რომ Когда ты первой женщиной был, тоже размер брал. ვაიმე დედა არ შემიძლია. თქვენ ვინა ხართ? რა თქვი კარენ? რა უნდა ზომებს? არა, ზომებს რომ არა, ზომებს არაფერი არ უნდა. არაფერი არ უნდა ზომებს, კაცო. ჰამლეტი იმიტომ არ ყავს სოლი, რომ ვერ იღებს ზომებს. მე ეს ზომებს ვიღებ. ძალიან კარგად ვიღებ ზომებს. კი გეტყობა. გეტყობა. ერთი წაწ. თქვენ ზომები გერევათ? ჩვენ არა. გერევა ზომები თქვენ. ჩვენ არა, ჩვენ ხუთ წუთში ვზომავთ. ეს არის ბუნებრივი ზომები, ეს არის ტექნიკური ზომები. მერე? სხვადასხვა ზომებია, სხვადასხვა განზომილებაა რა. ვახ, ჩემი კაი რა. კაი, ნუ გამგუდე. ნუ იმედება. ვაიმე. მოდი ახლა ჩვენ ერთი კვირა ხო ეყოფა? რას? ზომებისთვის. არა. აღებას? კი. ნუ, ერთი კვირა ზომებს აიღებ, ერთი კვირა იფიქრებ, დიახ. მესამე კვირას დაწერ, მეოთხე კვირას მიცემ შეკვეთას. მეხუთე მორჩა. მეხუთე კვირას უკვე ააწყობ. ო, ეგ არის. მეექვსე კვირაზე უკვე იმას რა ქვია, გასცემ გაყიდვაზე. всё. მორჩა. მორჩა. თქვენ ნახევარი. მორჩა? მორჩა. ცეკვა სადაა მერე? ცეკვა მერე იქნება ბოლოს. კარგი ხალხო, ახალი პროექტი მოდის. ახალი პროექტი მოდის. დაგველოდეთ. დაგველოდეთ..